და უცხოეთის დღის მთავარი ამბები სირიაში მეამბოხეებმა სამხედრო თვითმფრინავი ჩამოაგდეს ალეპოს ცენტრში გამაგრების შემდეგ ოპოზიცია ქალაქ ჰომსს უტევს. ბრძოლები არ წყდება დამასკოშიც. სააგენტო როიტერი სამოყვარულო ვიდეო კადრებს ავრცელებს, სადაც მეამბოხეები ასადის ერთგულ ოფიცრებს შენობის სახურავიდან ყრიან. ზღვარგადასული ძალადობა დღეს გაერომ დაგმო. სოფელ ალმუჰასთან მეამბოხეებმა სირიის საჰაერო ძალების გამანადგურებელი რუსული წარმოების მიგ-23 ჩამოაგდეს. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით თვითმფრინავი ტექნიკური გაუმართაობის გამო ჩამოვარდა და პილოტმა კატაპულტირება მოასწრო. მეამბოხეებმა დღეს სამ ფრონტზე მიაღწიეს წარმატებას. ასადის მოწინააღმდეგეებმა დამასკოს, ჰომსისა და ალეპოს ნაწილი დაიკავეს. ალეპოსთან მდებარე პატარა ქალაქ ალბაბის აღების შემდეგ მეამბოხეები ასადის ერთგულ ოფიცრებს სასტიკად გაუსწორდნენ. ათეულობით სამხედრო ქალაქის ფოსის შენობის სახურავიდან დაახლოებით 15 მეტრის სიმაღლიდან გადმოყარეს. სირიაში განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ საგანგებო განცხადებას აკეთებს გაეროს სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი. ბაბაკარკაი კატეგორიულად მოუწოდებს დაპირისპირებულ მხარეებს საერთაშორისო კანონების დაცვისკენ. უსაფრთხოების მიზნით გაერომ თავისი დამკვირვებელთა რიცხვი სირიაში 300-დან 100-მდე შეამცირა. It is clear that violence აშკარაა, რომ სირიაში ძალადობა მატულობს. მთავრობა მძიმე შეერაღებას დასახლებულ ადგილებში მიზანმიმართულად იყენებს. ოპოზიცია კი თავდასხმებს ახორციელებს, რასაც უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლე ეწირება. არც ერთი მხარე არ ზრუნავს მოქალაქეებზე. ჩვენ ვამცირებთ დამკვირვებელთა რაოდენობას, რჩება მისიის 100 წარმომადგენელი, მაგრამ ბოლო წუთამდე არ შევწყვეტთ ოპერაციას. ბოლო მონაცემებით, მხოლოდ დღევანდელი შეტაკების შედეგად სირიაში 57 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. მათ შორის 27 დამასკოს ბრძოლებში შეეწირა. ექს-პრემიერი იულია ტიმოშენკო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აუგზავნეს. ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა რეგისტრაციის მოთხოვნით საარჩევნო კომისიას მიმართა, თუმცა უკრაინის მოქმედი კანონმდებლობით ნასამართლებო პირს არჩევნებში მონაწილეობა ეგრძალება. საპარლამენტო არჩევნები უკრაინის რადაში 28 ოქტომბერს გაიმართება. სოციოლოგიურ კვლევების თანახმად მართლ პარტიასა და ოპოზიციურ გაერთიანებას დაახლოებით თანაბარი შანსები აქვს. იულია ტიმოშენკო 7 წლის თავისუფლების აღკვეთა სამსახურეობრივი უფლება მოსილების გადაჭარბების გამო მიუსაჯეს. პრეზიდენტი ბარაკ ობამა მიესალმება საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკელების მიერ კონგრესმენ პოლ რაიანის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატ დასახელებას. ობამა რაიანს რესპუბლიკელების იდეოლოგიური ლიდერი და ნორმალური კაცი უწოდა, თუმცა იქვე დაასწინა, რომ მათი ხედვა ერთმანეთისაგან ფუნდამენტურად განსხვავდება. 42 წლის პოლ რაიანი ვისკონსინის კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის წევრია. პრეზიდენტობის კანდიდატმა მიტ რომნიმ იგი გამარჯვების შემთხვევაში მომავალ ვიცე-პრეზიდენტად დაასახელა.